გვერდები, ცოტა პესიმ აქ დაჭიმული. დაჯექი, ადექი. შადი. ადი, თანაი, ცოტა ხელით. შადი. ადი, შადი. შენ გავშენ, შენ ამდო სტანგარო გახჩობს. გადევს აქ 500 კილო და ის ჩადე. რა ქესტი? მე მინდოდა მომეყოლა ამბავი იმაზე, რომ ბავშვებში მახსოვს, რომ ცითაა ნავარჯიშების ხეული ქალბატონებს გულისხმობს, ცითაა თქვენთან მოცეკვავებს, ან სპორტსმენ ქალბატონებს, ანუ ეს არ იყო კულტურა, რომ ყველა ქალს უნდა ევარჯიშა. ამბო დროს მე დავდივარ დარბაზში და ვხედავ ქალებს და ვიცი, ყველა ჩემი მეგობარი არის უკვე ამით დაკავებული, ყველამ დაიწყო ზრუნვა. მე ესეთი ეჭვი მაქვს, რომ ეს არის ინსტაგრამის ბრალი, იმიტომ რომ რაღაცნაირად გახდა ძალიან ხელმისაწვდომი, რომ მათვალიერ, რომ ბევრი ლამაზი მოდელის ძალიან პირადი ფოტოები, როგორ ვარჯიშობენ, როგორ სხეული აქვთ, როდესაც ისინი მიდიან ზღვაზე თუ ბასეინზე და ასე შემდეგ. მე ძალიან მომწონს აუზზე ფოტოები. ხო, მაგრამ ინსტაგრამს რამდენი იყენებს მოსახლეობის? ძალიან ბევრი. 30%. ზუსტად კატეგორია ვინც? ზუსტად კატეგორია. ზუსტად, მე თვითონაც მომწონს და დაფოლოვებული მყავს ძალიან ბევრი მოდელი. უბრალოდ ესეთი ადამიანი, ვინც ძალიან აქცევს თავს ყურადღებას და ბევრს ვარჯიშობს. საკეთებ ხოლმე, აი აი ესეთი არ გამიკეთება, მაგრამ მეც მიჩნდება ხოლმე სურვილი, რომ ყოველი ჩემი რაღაცა პატარა ეტაპის მერე რაღაცა ერთი ფოტო გადავიღო, თუნდაც ჩემ პრესრო. მე შევადარო და ნუ უკვე რაღაცნაირად დაავადება, რომ ინსტაგრამზე შედიქს, რომ ხედავ ძალიან მაგარია. მამაკაცისგან განსხვავებით, ქალები უფრო მეტად ტკივილად აღიქვამენ თითოეულ ზედმეტ გრამს, რომელიც არის მის ხელზე. მე მაგალითად ბაიკოს მაგალითზე ვიცი, რომ აი 2 კილო მინდა. ნუ ჩვენ ვერ ვამჩნევთ, რა თქმა უნდა, ამ 2 კილო სადა აქ არა აქვს, მაგრამ ნუ მისთვის ეს არის ხომ იმხელა დისკომფორტი და ბერჯერ უთქვამს, რომ აი მართლა ღელავს. და დავიკელე ეს 2 კილოს ხოთ შეიძლება. იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მე ვიყავი 54 კილო, 53, 54. ეხლა ვარ 57 ნახევარი და პრინციპში კიდე ცოტას მოუკლებდი. და მითუმეტეს თუ არის ქალბატონი, რომელსაც ძალიან უყვარს ლამაზად ჩაცმა, ეს ზედმეტი კილოგრამები გარდერობზე მოქმედებს კატასტროფულად, მითუმეტეს თუ მიდის კი რამდენიმე პრობლემურ ზონას, ჩადის რამდენიმე პრობლემურ ზონაში. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ დღეს გავაკეთებთ ისეთ ვარჯიშებს, რომელიც წერდა ამ პრობლემურ ზონების მოგვარებაში დაგვხვდება. გამიგია ესეთი რამ, რომ ქალი სუხდება ორნაირად, ერთს ქვია ტრედისებურად, ანუ როცა მაღლა დიდდები, აი ეს გიდიდდება, აი ეს ცოტა გედება ქონები და ცოტა ეს ზემოთ და დაბლა წვრილი რჩები და არის კიდე მსხლისნაირად, როცა აქ რჩები და არც ერთი არ ვარგა. პროპორციული ჯობია ალბათ რომ იყოს ყველა. მოსაგებია, მაგრამ ასე. დაბლა ჩადიხარ და ეს. აა, ალბათ ჯიტა რა ჯობია. ზონა, ეს არის ჩემი საზრით, ზონა ყველაზე მეტად გმატებს ასაც. ეთიკა ზონა რა ჯობია. გიტარა. ყველა გაკეთე. მაგრამ პრობლემა მარტო ზონაში არ მგონია, რომ იყოს, შეიძლება იყოს ძალიან გამხდარი, მაგრამ აუწყობელი და ამის საშუალებას გაძლევს მწვრთნელი დარბაზი. არ გვინდა ახლა რაღაცეები. ყველა ვიცით ჩვენი პატარა მინუსი დაბადებს. დაბადებს შენი მეგობარი, რომელიც უკვე აი სწორედ იმ კატეგორიას მიეკუთვნება, ვინც უკვე აქტიურად გამხშარია და ესე თითქოს არაფერი არ ჭირდება, მაგრამ ძალიან აქტიურად ვარჩევს ჩემი მეგობარი მომღერალი თაკო გაჩეჩილაძე, გთხოვთ შემოგვიწერეთ. თაკო, მოდი. მადლობა, რომ სპორტულად მოხვედი და მზადხარ ივანოშა ჩვენთანე. მოდი დამიმშვენე გვერდი. გადასარო ფორმაში ხარ? თაკო. გამოგიყვები და მე შენ ფორმის გარშე არასდროს მინახი ხარ, ეს ალბათ შენი დამსახურება პირველ რიგში, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ რომ ფორმაში იყო, თუმცა ძალიან მიხარია რომ მიუხედავად იმისა რომ ფორმაში ხარ, სულ ვცდილობ რომ შეინარჩუნო ეს. ეს აი ქრისტინემ თქვა რომ რაღაცა ინსტაგრამი და სოციალური ქსელები არის ძალიან აქტიურად, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით აკვირდები. ფიქრობს ქალბატონებს იმის გამო. ამის დამსახურებაც იყო გარკვეულწილად. ეხა თავიდან რომ დავიწყო ბავშვობიდან მე გაგახსენებ ერთ რამეს, იმიტომ რომ ამით დაიწყო ნამდვილად. დაიწყო ფოტოების ჩაგდება. მე ესეთი ეს მინდა, არისო ესე ესეთი. ეხა ანუ მოუყვე დაახლოებით როგორ იყო. რა შეეხება კონკრეტულად ვარჯიშს, მე ვარჯიშობ ბავშვობიდან მოყოლებული, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ჩემო მშობლებმა ესე გამზარდეს, რომ სულ დავდიოდი ვარჯიშზე. მაგრამ მე იყო ზე ხო აი უშუალოდ ვარჯიშზე ვარჯიშობდი ძალიან დიდი ხანია, მთელი ბავშვობა და თინეიჯერობა მახსოვს რომ ვარჯიშობდი, მაგრამ მე რაღაც პერიოდი იყო როცა დამეზარა და თავი დავანებე და ერთი სამი წელია უკვე რომ არ მივარჯიშია. აი მართლა ესე იყო რომ უკვე ის ინსტაგრამიდან თუ ფეისბუქი ნაკლებად, ალბათ უფრო ინსტაგრამიდან
Kristina am შემთხვევაში მართალია. Ისეთ ფოტოებს ნახულობდი, რომ ნუ ეხა ის ვიღაცა მოდელი ვიქტორია სიკრეტის, ის იმის გარდა რომ ვარჯიშობს, კიდე ძალიან ბევრი საშუალებები დულის თავს. Მაგრამ, ნუ ამან რა თქმა უნდა, ნუ რაღაცაში თამაგონა, რომ ისევ უნდა დაუბრუნდა ვარჯიშს და მივედი და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ცოტა მანიაკალური მასში კი გადამეზარდა, რომ ყოველდღე დავდივარ, მაგრამ ფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ადამიანის ცხოვრების წესი, არა ის რომ მე ახლა მინდა რომ ეს კუნთი დამედოს ან რაღაც, უბრალოდ ესე უნდა იცხოვრო. კვირაში 3 დღე? ყოველ დღე. და თაკო, აი ის მინდა ესეთი უკვე არის, როგორც გინდოდა, აი ქრისტინემ როგორც დაიწყო. არა, ეს მინდა უცებ ესე არ არის, იმიტომ რომ ეხა დიდი პრობლემა მე არ მაქვს არანაირად ფორმებში რომ ან თქვათ რაღაც დიდი მაქან რაღაც, მაგრამ კუნთის რაღაც. ცდილობ რა ხო აი რაღაცა კუნთები დავიყა. ხა ის კულტურისტობას კი არ ვაპირებ, მაგრამ ნუ რაღაცა მომწონს ეს ნავარჯიშების ხეული. ხო, ნავარჯიშების ხეული რო არ გაქვს, ესე იგი მოჩვარული და ჩამოშვებული. Და არანაირი სამოსის ჩასმა რა პრობლემა არ არის. აი ამაშია ყველაზე დიდი სიამოვნე, მაგრამ და მეტუმეტეს საცურაო კოსტიუმი. მაგრამ ამასთანავე აუცილებელია ის, რომ ანუ ძალიან ბევრი ადამიანს ცოტა ეშლება ის, რომ რახან ვარჯიშობს, ჭამს რასაც უნდა. ესე არ შეიძლება, ანუ აუცილებლად უნდა მიირთვათ ცოტა დიეტური საჭმელი, დიეტა არნიშნავს იმას, რომ ხო, ანუ შიმშილს არ ხო, დიეტა არნიშნავს ხა იმას, რომ მე შიმშილობ. ეხლაც რომ მოვდიოდი, ვისაუზმე ნორმალურად, მაგრამ დაჭამე. ჭამე ბანანი კივთან ერთად, ანუ ოღონდ სანამ შეჭამ ყველა, ანუ სანამ ვისაუზმე, აუცილებლად სვავ წყალს. პატარები რო არ მხელაა, ხო, ხო, პატარა ნახევარს ამას ვსვავ, მე მივირთმევ ანუ ვიტამინებისთვის ამ ხილს, ბანანი, კივი, მარწყვეს რაღაცებს და ერთი მოხარშული კვერცხი შევჭამე. Da detoxebs rom amzadet egets mogvitevi. Ai, detoxnul tsqals amzadebs sa. Detoxebs eset cha shtamagona internetmo. Inspire Christine. Inspire. Kho inspire da memartan, ragatsa imebs vezebdi dietebs da jansakh, mokle jansakh kwebaze gadavirie da shevishali amis niadagze da moudzebne rom aris detoxi, anu shen tel organizms uketebs detoxikatsias, gamoaqses ragatsa tsudi, kho, shvakebi da ragatsebi. და არის ძალიან ბევრი სახეობის, მაგრამ მე ვაკეთებ ლიმონით და ლაიმით, ანუ წვანელი, კი, წვანელი ლიმონი, ყვითელი, უნდა დააყენოთ 1 ლიტრა წყალზე და მთელი ღამე უნდა იდგას მაცივარში. ლიტრი თქვი, თუ პიტნაც ხა შეიძლება. ყვითელი, ყვითელი და წვანელი ლიმონი პიტნა უხდება კარგია და თაფლი. დაკეთებული ჭრი ამას? ამას ჭრი, ან კანსაცლია. არავითარი კანის გაცხა. ჩაულებრივად როგორიც არის, ლიმონის, კიტრის. კიტრის კანით. კიტრის ყველაფერი კანი, მწვანე ლიმონის კანით. ამას დააყენებ, მთელი ღამე იქნება მაცივარში და მეორე დღეს თვითონ უნდა დალიოთ ეს 1 ლიტრი. 1 ლიტრი წყალზეა ხო ლაპარაკი? და კაი სანკაიტოს გამოვიშთ ერთი დალევით უნდა დალი. არა, ერთი დალევით არა, ნუ ერთი კვირა ალბათ უნდა სვა. არა, ეს ლიტრი თლიანად უნდა ითვისო. მე ყოველდღე კიდე დღე გამოშვებით, ოღონ იმისთვის რომ ეხა მე ცოტა კუჭი მაწუხებს და ანუ ძალიან სიმჟავე რო არიყოს, ცოტა თაფს ვამატებ და ამისთვის ძალიან კაია. აი ძალიან გირჩევთ ყველას. 1 ლიტრი დღეში. ხო, 1 ლიტრი. ეს ბოთლი უნდა დაცალო იმ დღეს, თელ დღეს განმავლობაში ისხავ დადიხარსა. ძალიან გემრიელი დასალევი. კარგი, მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა შევუდგეთ თავის მოვლას. არა, უნდა ვქრათ. და დავპატიჟოთ სტუდიოში შვიდის მწვრთნელი ირმა ყიფშიძე, ულამაზესი ქალბატონი, რომელიც დაგვეხმარება. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. დაბრძანეთ ჩვენთან ერთად. ხო. ძირითადი პრობლემური ზონა ქალის, მაინც აი ყველაზე ხშირად რა არის? მუცელი, საჭდომი თუ რა? მუცელი ყველას, როგორც მამაკაც ისე ქალბატონებს. ალბათ უკვე ქვედა ნაწილი, ეს არის ფეზოები, საჭდომი კუნთი და აი ფეხები უფრო. რო ყველას უნდა რომ რა თქმა უნდა თხელი ფეხები ქონდეთ, როგორც თქვენ გაქვთ გოგოებო. ძალიან მეციანე. ხო და აი ამ სპეციალური ვარჯიშები არსებობს ამისთვის, რასაც ჩვენ სტუდიოში ვიჩივთ ავაზო. მე მაინტერესებს რატომ მომრავლდა ხმე ინსტაგრამს კი დავაბრალე, მაგრამ ადრე არ იყო ესეთი, მე თვითონაც არ მომწონდა, მე ბალეტს ვცეკვავდი და ჩემი კუნთები ძალიან მაღიზიანებდა, არაფერ არ მომწონდა და
ეხლა უკვე ეს კუნთი ძალიან მოდაშია. მოდაში შემოვიდა თუ ჩვენამდე გვიან მოვიდა თუ ალბათ ჩვენამდე მოვიდა გვიან, იმიტომ რომ მე 20 წელი. ეს ალბათ გძნობთ რომ ამ სფეროში ვარ და ერთი 12 წელია გერმანიაში მუშაობდი ამ სფეროში და იქ დიდი ხანია უკვე. ამაზე მუშაობენ ამ კუნთებზე და ეს კულტურა არის. და მე რო ჩამოვედი საქართველოში, ჯერ საერთოდ აი ძალიან იშვიათად იყო აი ეს აერობიკის ჯგუფები და რაღაცა და ეხლა თუ მიხარია რომ ჩვენთან ისე მომრავლდა ეს გოგები რიგი დგას მართლა რო ჩაწერით არიან, რომ აი ახლა რომ ვინ გააცდენს, რომ აბა ეგებ მე ჩავეწერო და აი მოდაშიც შემოვიდა. მოდაშიც არის. ხო, მაგრამ კარგი ეს კაი მოდა. კონკურენციაც არის. ჯანმრთელი მოდა, ხო. კონკურენცია იქ ის რომ დადებს ინსტაგრამს ფოტოს, რომ მასა აქ ამდენი კუნთი მუცელზე, მეც მინდა ქრისტინე, რომ ეგეთი კუნთი ყურზე მეც გავიქცევი, რომ ვივარჯიშო, ანუ რაღაცა კონკურენციის მომენტი. ჩიშტა ვიცი. ხო, მე ცოტა ვივარჯიშო, და რა? კი. ირმა დაგვეხმარება. აბა, მარა. აბა, ჯერ მითხარა, ჩვენ გვინდა ახლა პირველში საერთო მისტები და საერთო. ხო, მოდი ესე დავაწყოთ ლიბები, რომ ერთმანეთს ესე არ შევიყოლებით. ცოტა ესე შახმატისებურა. კი ბატონო. ხო, ირმა, გამყრივება და დაპატარავება ერთ-ერთი ვარჯიშებით მიიღწევა თუ არა? დაპატარავება როგორ? ზომებში. ერთი და იგივე ვარჯიშებით მიიღწევა. ხა აერობიკაზე მე მაგალითად სიმძიმეებს არ ხმარობ. რაც კუნც მაპატეთაკო, რაც კუნც შეიძლება ზრდიდეს, ხო? აი სიმძიმით რომ მუშაობ, განტელებით, ტრენაჟორებით, კუნც შედარებით ზრდი, ხო? და ჩვენ მუშაობთ სიმძიმის გარეშე, ეს გასამკრო და მუშაობთ კუნთის რელიეფზე, ანუ იქნება გრძელი, ლამაზი, და როგორ იქნება გრძელი, ლამაზი კუნთები? ეხა ჩვენ გვინდა გვერდები, ხო? საჭდომი და გვერდები. საჭდომი და გვერდები. მოდი ჯერ დავიწყოთ გვერდები, დავწექით გვერდზე. სამხარე? სამხარე. ა ხო, იქეთ ხარ. იქით დავწექით რომ კამერები, ხო, კამერები. აჰა. ქვედა ფეხი რომელიც გიდებთ, ოდნა მოხრილია ზედა გაჭიმული. იდაფზე დაეყრდენით, ჭობოთ უღალით. აი ესე, ავწიეთ ფეხი მაღლა. ძალიან მაღლა არა? ოდნა ხო, აი ეს. და ვაკეთებთ აი ამ მოძრაობას. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი, ხო, ვიცით ყველამ ეს მოძრაობა. ერთი 16 ჯერ რო გავაკეთებ. ეს საჯდომისთვის? ეს არის გვერდებისთვის. ჩე ესე გვერდენა აქვს და მე უკუნა. მე აი ეს ინსტრუქტორი ვიქნები პირველ ბლოკში რო ვსაუბრობდი. აი აწიე. გაუსწორე კარგად. აი სწორად ასწორებ. თეძო უნდა წავიღოთ გოგოებო წინ, რო სხვა კონძე არ გადავიდეს. გადატენე. გადატენე. ეხლა რო ცოტა გავართულოთ და ეს მოსაბეზრებელი არის. მოვხრით ფეხს, ანუ ზედას, აი ესე, დავადებთ ხელს, თავისუფალ ხელს ფეხზე ზემოდან და ვაწვევით ფეხს, რაც ძალა და ღონე გვაქვს, ზემოდან. ხო, ჩვენი ხელი ავწიოთ, დავწიოთ. ხო, შვილო. ხო. ესე იგი, თუ ფეხის სიმ, აი მუხლის გასწრივ თუ წინ? წინ, აი ეს, აი ესე. ვაწვევით, ვაწვევით, ვაწვევით. და მუხლი ამოიტანე მუცაკო ცოტა წინდები და დაწოლა. და ზემოდან. ფეხის გული დაწვევი ფეხს ზაბლა. რა ძალა და ღონე გაქვს? საკმაოდ რთული. ხო, ნუ არის ამოდენიმე ვარიაცია, ხა ჩვენ ალბათ ეთერში ვერ ჩავედებთ ერთი საათი ვარჯიში. ხო, უკვე გზნობ რო ახ იჭიმებ. ხო, გვერდი იჭიმება, ხო. ხა მეორეც. ეხლა რა თქმა უნდა მეორე მხარეს. 16 ჯერ გავაკეთო, ეს კარგი იქნება? აი რომ გააკეთო ეს პატარა მოძრაობა 16 და ეს სიტყვაზე ესეც ესე 16 და შეიძლება უფრო მეტი, სანამ წვას არ იგრძნობ, ყოველ ინდივიდუალურად აქვს, ხო ეს? მეორე მხარეს ის გავაკეთე. მეორე ფეხი მინდა. როგორ გაჩვენოთ? როგორ უნდა მივხვდეთ რომ წვა არის დაწყებული? აი მეწვის, მე იგრძნო, უნდა იგრძნო. მე გოგოებს სახეზე ვატყობ. გამწარება, სახეზე ვატყობ. აიიკო. მე მოკეცე ახლა. თინა, შემდეგი. იდი, დააჭირე. დააჭირე. დააწექი, არ დაინანო ძალა, დააწექი ზემოთ. მიდი თინა. იმწარდება სახე? აი მეღმერთო ჩემო ეს რართული. ეს არის ჩვენი გვერდები. ეს არის რო გავიკეთოთ ხოლმე ანუ დააწექის მაგირო ძირები შეიძლება? იცი რა არის? გირები ფეხზე რო გაიკეთო, შეიძლება გაიკეთო როცა სხვაგან გადადის, აი მართალია. შეიძლება როცა ფეხი გვერდზე გაქვს, მაგრამ როცა აწვევი, აქ უკვე გირი არაფერ აი აქ აა გასაგებია. გვერდები აშკარად რიგზები რო უკვე დამეწვირთა. უკვე დაგეწვირთა, ხო? ეხლა სია მე. ეხლა საჯდომი კუნთი გვინდა, ხო? არის ამოდენიმე ვარიანტი, გავაკეთე. რა არის? ცი. ინგლისურად როგორ არის საჯდომი? მაისტორია. დავწექი ზურგზე.
მიდი თინა. საჯდომი მიყვარს ყველაზე ძალიან. ის ვარჯიშია, გადავიდება. აქვს საჯდომი მახლა, ისე რომ წილში არ გავისნიქოთ. ოდნავ შეგიძლია გაშო მყარად რო დადგა ფეხები, ხო? საჯდომი კუნთი კარგად დაჭიმული გვაქვს. ხო, პოზაში არ ვართ. უხერხ. არა, გვერდან გიღებენ. კაი. წავიდეთ მახლა, ქვევი ძევით. ამასაც ვაკეთებ გამოდეს ეს ანუ ქვემოთ ბოლომდე ჩავიტანო თუ აი ესეთ ვიდეო წელში არ მისნიქებით იმიტომ რომ გადადის უკვე ხერხემალზე დატვირთვა ხვდები აი მარტო საჯდომი უნდა იქცნა და ალბათ სუნთქვასაც ამ დროს სუნთქვა აუცილებელია რა თქმა უნდა ყველა ვარჯიშის დროს დატვირთვას როცა აძლევ კუნც უნდა ამოისუნთქო როცა უშვებ შეისუნთქო მე გადავდივარ თქუსლებზე წერები მახლა ჩვენ ხარავთ მე ვხედავ გომარებაში იღებენ და ისე წისლებს ახლა შეიძლება მაღვაძიე ვაი მე მასწავლებელი ვერ ხედავ და აკეთებ იგივეს აწია ცოდინახე ოქუცლებზე გადადის აკო აი ეგრე ხო იგივეს აკეთებ მიდი იუჰუ აი ებრი საბავშვ ხედი მიდი აი ხა ხო დაიღლები ვთქვათ დაიღალე ერთი ფეხი დატოვე ისეთ პოზიციაში როგორც გაგ და მეორე დადები მუხზე და ვაკეთებთ ერთ ფეხზე იგივეს. აბა, დამყარდი. აი ესე, მიდი, ქუსლი ამიწიე, ესაციე, ადი ჩადი. 14. 14 შეგიძლია რა თქმაც გააკეთებ რაოდენობრივად მე. მინიმუმ 6. ეხა ყველაზე რთული რაც. მოვა, ფეხი უნდა გაჭიმო წინ. ის მეორე. ეხა მეორე და ასე. არა, არა. Oh my god. ბოლომდე უ. ეხა გაჭიმე ფეხი, აი და იგივეს აკეთებ. აი ესეც გამიკეთე 16 ჯერ. დია ქრისტო, ეს ზანავარი იქნება. დიდი დატვირთვა აქვს საჭირო. თინა, ხელები ჩაწიე, თინა. რა კარგი ასისტენტი მყავს. აი 16-ს ვეღარ ვფაჩა. აი იგრძენი, ხო? ხო. ეხა მეორე ფეხით იგივეს. რა მაგარია. თავი შეიძლება ვიფაჩა რამდენი? ჰა? მე გეტყვით, გაჩვენე გოგოებო, თავიდან 15 დავიწყოთ, ანუ მინიმალური რა არის? მინიმალური 16. არ იცი რა არის? 8 რო გააკეთო, აი ვერაფერს ვერ იგრძნობ და აზრი არა. აი უნდა დააძალო შენ თავს, უნდა იგრძნო აი ეს წვა, თაკო ფეხი სად გადაგიდებს? ნახე ახლა ყურებ ცოტა. ეს ქუსლი? აბა ასისტენტი. ან ესე. თაკო ყველა ფეხი. არა, ეხა გაჭიმა, ხო, აი ესე. აი ეს. აი ეს ჰაერში, ხო. აი ეგრე კარგია. ანუ ყველაზე კარგი მაინც 16-ია შედეგისთვის. შედეგო 16 და მაღლა, ანუ რაც უფრო მეტი, მით უკეთესი. შენი ეს არის ფანტასტიკური ვარჯიში. ხო. კიდევ არის და აი შიდა კუნთებისთვის შეიძლება რამე? შიდა კუნთები, შიდა კუნთები. კიდე მარტო გარე თუ არ არის? არა, აუცილებელია, თან მით უმეტეს ქალებს ჩვენ აი აქ ძალიან მალე ქუშება კუნთიში. მე ვიცი, ხა გავაკეთებ, მოიცადე. ფოთები? აბა, აი ერთი ეს ვარიანტი. ესე. ქრისტო, ვისაც ეგარ შეუძლია და ცოტა განიერი ფეხი აქვს რა და ვისაც ეგარ ხა ნაგლი რა ეს აკეთებ. აი ესე ბალეტზე გადახდი, ჩამამაზა წევხარ. აი ბევრი ვერ შეძლებ. არა, ხო უპრობლემო, გადაკვანძა ფეხები და ეს აი აბა მსუქნებისთვის, მაშინ მსუქნებისთვის აი ბუთქებისთვის. ერთი ფეხი ჩეულებრი, დაჭექი როგორც ეჯექი? ეხა რამე გვერდულა? სხვა ვარიანტები თუ არის მე შეიძლება არ ეწამი აწამდეთ რეკლამაზე. ის მარჯვენა ფეხი გადადები იქეთ და დადგი მყარად. ეხა ის მარცხენა წამოიღე ჩემს კე. აი ესე ეს. არა, დაიჭირე ესე და აწია მაღლა ქუსლით. აი ეს წინა მხრიდან. Всё, აი ხელი რომ დაადო პუნქს, შენ თვითონ გრძნობ რომ ეს დაჭიმული სამი მუშაობს. აჰა. მუხლი გაჭიმული. მუხლი გაჭიმული. ხო, მეცი რა ჩაროსო. ძალიან სასიამოვნო შეგრძნებები დამიტოვა ამ მაგარჯიშმა. მე სადაც როგორ მე შედეგი თვითონ სასიამოვნო პერიმეტრებზე და კიდე უფრო მეტი სიამოვნება საკუთარი სხეულის მოვლას, რომ ამაზე. აი, მე მოხდა ერთი კითხვა, შეიძლება უკასრავად რა რა განსხვავება ტრენაჟორი ხო ქართულად? ტრენაჟორთან ვარჯებასთან, ვარჯიში და ამასთან, ანუ აერობიკა. ტრენაჟორი რა არის? ტრენაჟორზე მიდიხარ? აკეთებ რამოდენიმე ჯერ, თქვა 12 ჯერ ისვენებ. ხო. თქვა კიდე 3 მისვლა თუ რამდენსაც ტრენერი გეტყვის, ხო? მე იმ ტრენაჟორიდან გადადიხარ სეირნობით მეორე ტრენაჟორზე, ხო, სწორია? ეხა ეს ვარჯიში რა, ჩვენს მუსიკის ქვეშ თელი ჯგუფი უფრო მოტივირებული არის ხალისიანი, არის ძალიან სახალისო მუსიკა, ისეთი რომ თვითონ გავარჯიშებს. ხმამაღლათან დგევარ მე. ლამაზესი და უშენიერესი. და ხოლმე ხალბატონები დაიშვები, რა. ხეხარ თქვენ და იღიმით თუ ყვირით.
ორივე ერთდროულად. ხო, ერთ რომ აი ინტენსიურობა უფრო მეტია. ეხა სიმძიმეები უფრო მეტია. შენ თუ გინდა კუნთის გაზრდა, გააკეთე ტრენაჟორი. დაამატე სიმძიმე და იმის დამიხედვით რაოდენობაც შეამცირე. და შენ თუ გინდა ფორმა ის ჩადგმული, ხო, უფრო სხვანაირი კუნთები, უფრო გრძელი. და რაღაცა მაშინ ხო ალბათ უფრო ისა. და თუ გინდათ რომ დაიწყოს ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილი, უნდა გავიდეთ რეკლამაზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენ. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდით.